5 აგვისტოდან ჩვენ გვიპირებდნენ ფოთში წაყვანას და შეკრული გვაქვს ყველაფერი რაც გონდა ბარგი. მე რაღაცა სხვადასხვა მიზეზების გამო არ გაგიყვანეს ჩვენ. იმის შემდეგ ასე ვართ ამ ავარიულ შენობაში. რამის სანამდე ვიქნებით ასე გვავიწროებენ, არ დავმალავ, აბუჩად გვიგდებენ, შუქი გამოგვირთეს. და რა ვიცი, ჩვენ დევნილად არ გთვლიან. დევნილები ყველა გაყვანილი არისო, ასე ამბობენ, ასე თვლიან, დახურული არისო შენობა. იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არსად არ ვჩამვართ. კაც ზამთარში ასეთ ოთახში ვიყავით, შეშა არ გქონდა, შუქი არ გქონდა და ძალიან ცუდად ვართ. იმის შემდეგ ავად გავხდით და ხო ხედავთ რა მდგომარეობაში ვართ. სადაც წაიყვანეს ჩვენი დევნილები, ჩვენი მეზობლები, ამ შენობის დევნილები, იქ წაიყვანონ ქალაქ ბათუმში. ისედები წაიყვანეს, რომელიც ამ შენობაში არ იყო ჩაწერილი. ჩვენს მაგივრად 2 ოჯახი ასეთი გაიყვანეს. რაგის შემდეგ ასე მაქვს შეხული ჩემი დასასველი და მოგვარკვიეს ჩვენს დაგრეს მალილად წაიყვანეს ღამულასავით შემოვიდნენ და ჩვენ არ ვიცოდით ჩვენ ადგილზე სხვა წაყვანილებით ისე ვეუბნებით მიმართეთ იმას მიქავა იმას ზუგდიდშიც მივდივართ და ყურადღებას არ გვაქცევენ 3 განცხადება წავიღეთ და პასუხისმგებელი არავინ არ არის გამგეობას აქვს ჩაბარებული ეს ოთახი ჩვენ რო გვითხრან ეხლა გადითო გარეთ ჩვენ სად უნდა წავიდეთ ქუჩაში უნდა ვიყო ჩვენ არ ვიცი რა ვქნათ